საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში საარჩევნო პროცესები დილის 8 საათიდან დაიწყო, შეგვიძლია ასე ვთქვათ. ხმოსნების 300 წევრიანმა კომისიამ საქართველოს პრეზიდენტად ქართული ოცნების მიერ წარდგენილი ერთადერთი კანდიდატი მიხეილ ყაბელაშვილი აირჩია. ზუსტად 5 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა პარლამენტის ხდომათა დარბაზში ხმის მიცემის პროცედურა. ბიულეტენში ჩაწერილი იყო ერთადერთი კანდიდატი და მისი არჩევის პროცედურას არ ესწრებოდა ბოიკოტში მყოფი საპარლამენტო ოპოზიცია. ხმა მხოლოდ ქართული ოცნების დეპუტატებმა, ასევე საკრებულოების წარმომადგენლობამ, ასევე ქართული ოცნებიდან და აფხაზეთისა და აჭარის მთავრობების უმაღლესი საბჭოს წევრებმა მისცეს. CSKO-ს თავმჯდომარემ გიორგი კალანდარიშვილმა დღის 15 საათისათვის შემაჯამებელი ოქმი პარლამენტის თავმჯდომარეს შალვა პაპუაშვილის გადასცა და თავის შემაჯამებელ სიტყვაში თქვა, რომ არჩევნები შედგა და პროცესი დასრულებულად გამოაცხადა. მისი თქმით, საარჩევნო პროცესმა უხარბეზო ჩაიარა. პატივცემულო ქალბატონებო და ბატონებო, საარჩევნო კოლეგიის წევრებო, როგორც იცით, გაიმართა ცენტრალური საარჩევნო კომისიის სხდომა, სადაც განიხილებოდა ხმების დათვლის, შედეგების დადგენისა და შემაჯამებელი ოქმის შედგენის საკითხი, სადაც შედგა საქართველოს პრეზიდენტის მორიგი არჩევნების შემაჯამებელი ოქმი. თქვენის ნებართვით წარმოგიდგენთ შედეგებს, რომლის თანახმადაც, როგორც მოგეხსენებათ, საერთო ჯამში საარჩევნო კოლეგია შედგებოდა 300 წევრისგან. არჩევნებში მონაწილეობა მიიღო კოლეგიის 225 წევრმა, საიდანაც ბათილი არის 1 ბიულეტენი, 224 ბიულეტენი, 224 ხმა კი მიეკუთვნა პრეზიდენტობის კანდიდატს მიხეილ ყაბელაშვილს. შესაბამისად, წარმოდგენილი შედეგების მიხედვით საქართველოს პრეზიდენტად არჩეულია მიხეილ ყაბელაშვილი. გილოცავთ ბატონო მიხეილ და გისურვებთ წარმატებას ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ. არჩევნების პროცედურების დაწყებამდე და მისი მიმდინარეობისას მედიასთან კომენტარები გააკეთეს ქართული ოცნების ლიდერებმა. მამუკა მდინარაძის განცხადებით, მიხეილ ყაბელაშვილის ამ კანდიდატურაზე შერჩევის მთავარი კრიტერიუმი მისი ჭეშმარიტი ქართველობა, ხოლო მთავარი მოთხოვნა ქართველი ხალხის უღალატობა იქნება. იგივე აზრზეა პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი, რომელმაც კანდიდატის ღირსებებზე მეტად უფრო პრეზიდენტის არაპირდაპირი წესით არჩევის ახალ პროცედურასა და საპარლამენტო რესპუბლიკად გარდაქმნის საკითხზე ისაუბრა. მისი თქმით, ეს დღე ისტორიულია. მოქმედი პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი კი საქართველოს ინტერესების მოწინააღმდეგედ მოიხსენია და იმედი გამოთქვა, რომ ახალი პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდგომ მოქმედი პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, რომელიც მან მოიხსენია როგორც უკვე შემდგომ ყოფილი პრეზიდენტი, საქართველოს მავნებლობას აღარ გააგრძელებს. პირველი რიგის მთავარი კრიტერიუმი, რაც კი შეიძლება ყოფილიყო, ეს არის უღალატობა თავისი სამშობლოს და არა რომელიმე გუნდის, თავისი სამშობლოს მიმართ და პატრიოტიზმი მიხეილ ყაბელაშვილს თუ კი რაიმე თვისება გააჩნია უწინარესად ალბათ ამ თვისებაზე უნდა ვილაპარაკოთ და გარდა ამისა ის უკვე შემდგარი პროფესიონალი პოლიტიკოსია და ადამიანია, რომელსაც თავის დროზე მთელი საქართველოს გულშემატკივრობდით. დღეს ასე არ არის, მაგრამ დიდი უმრავლესობა გულშემატკივრობს, იმიტომ რომ ქართველი ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლება შესაბამისი ლეგიტიმაციით ირჩევს საქართველოს პრეზიდენტს. მნიშვნელოვანია, რომ ეს ისტორიული მომენტი მართლაც საქართველოში პირველად ხდება არაპირდაპირი არჩევნების ხრის, საარჩევნო კოლეგიის არჩევნების ხრის და ვფიქრობ, რომ ეს იქნება მნიშვნელოვანი ნაბიჯი ქართული საპარლამენტო დემოკრატიის გამყარების მიმართულებით. სისტემა, რომელიც თავისი არსით წააგავს ამერიკულ, გერმანულ სისტემას, პირველად დაინერგება საქართველოში
და ამით საბოლოოდ დასრულდება საპარლამენტო რესპუბლიკად საქართველოს როგორც კონსტიტუციურ ფორმალური მხრივ, ასევე პრაქტიკული მხრივაც ტრანსფორმაცია. 29 დეკემბერს შედგება ინაუგურაცია და ინაუგურაციის და ფიცის დადების მომენტიდან ქალბატონი სალომეს აღარ იქნება პრეზიდენტის პოზიცია, ასე რომ ჩემი მოწოდება მხოლოდ ის არის, რომ ქართველ ხალხს კიდევ ერთხელ არ უღალატოს იმით, რომ დაიწყოს ობსტრუქცია თუ საბოტაჟი ამ პროცესის მიმართ. როგორც უკვე მთელი დღის განმავლობაში არის მაყურებისათვის ცნობილი, ახალი პრეზიდენტის არჩევის პროცედურაში 300-დან 225-მა ხმოსანმა მიიღო მონაწილეობა, საიდანაც ბათილი მხოლოდ ერთი ბიულეტინი იყო. მიხეილ ყაბელაშვილის კანდიდატურას მხარი არ დაუჭირა აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს წევრმა, ყოფილმა დეპუტატმა ადამ მარშანიამ. მან ხმის მიცემისას დარბაზშივე განმარტა თავისი განწყობისა და გადაწყვეტილების შესახებ ერთადერთი საპრეზიდენტო კანდიდატის მიმართ. შემდეგი განმარტებები გააკეთა მედიასთან, ის მიხეილ ყაბელაშვილის პრეზიდენტისთვის შესაფერის კანდიდატურად არ მიიჩნევს. არც მაინც და მაინც მისი დიპლომი მაინტერესებს ამ შემთხვევაში. თუმცა ჯობია რომ ქვეყნის პრეზიდენტს რომელიმე კლასიკური განათლება ჰქონდეს. მე მგონი აღსახსნელი არ არის, ხო რატომ? მეორეც შეიძლება კარგი ადამიანია, მე მას ძალიან კარგად არ ვიცნობ, მაგრამ აქ სტომათა დარბაზში გავატარეთ ჩვენ 4 წელი ერთად მუშაობდით. არც ამაშია საქმე. შეიძლება კარგი ადამიანია. უბრალოდ საპრეზიდენტო კანდიდატი არ არის. ვისი სურვათით? ნუ ეს მოსაფიქრებელია, ეს სერიოზული საკითხია და კარგად უნდა ვიფიქროთ. მთავარი ფიგურა უნდა იყოს ძალიან ბევრი ადამიანისთვის მისაღები, შემრიგებელი, პატიოსანი ადამიანი, ძალიან შთამბეშთავი ბიოგრაფიის ადამიანი, დამსახურება უნდა ჰქონდეს ქვეყნის წინაშე. საქართველოს უახლესი ისტორიის პერიოდში რიგით მე-6 და პირველი არაპირდაპირი წესით არჩეული პრეზიდენტობის კანდიდატის შესახებ ცნობილია ოპოზიციის, სამოქალაქო სექტორის, საზოგადოების ნაწილისა და მოქმედი პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის პოზიცია. ისინი მიხეილ ყაბელაშვილის არალეგიტიმური პარლამენტის მიერ არჩეულ არალეგიტიმურ პრეზიდენტად აცხადებენ. აღსანიშნავია ისიც, რომ დღეს საკანონმდებლო ორგანო ბოლო პერიოდის მსგავსად უპრეცედენტოდ განსაკუთრებული დაცვის ქვეშ იმყოფებოდა, რაც შეზღუდული რაოდენობით მყოფი მედიის მუშაობას კიდევ უფრო ართულებდა. საბოლოო ჯამში ასე ჩაიარა არჩევნების დღემ ცესკომ საქართველოს ახალ პრეზიდენტად მიხეილ ყაბელაშვილი აღიარა.